საინტერესო შედეგები აქვს აჭარისწყალი ჯორჯიას მფლობელობაში არსებულ ჰესებს. აჭარისწყალი ჯორჯია ერთ-ერთი წამყვანი ენერგოკომპანიაა საქართველოში, რომელიც ფლობს 187 მეგავატ სიმძლავრის შუახევი ჰესების კასკადს, რომელიც თავის მხრივ მოიცავს 178 მეგავატი შუახევი ჰესს და 9 მეგავატ სიმძლავრის სხალთა ჰესს, შესაბამისი წყალსაცავებით, კაშხლებითა და დამბით. 2023 წელს შუახევი ჰესების კასკადმა ჯამურად 513 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავა, რითაც დაახლოებით 10%-ით გადააჭარბა საპროექტო მაჩვენებელს. და ბოლო სტატისტიკით, რაც ჩვენ გადავამუშავეთ, ჰესების კასკადის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის წილი ქვეყნის გენერაციაში დაახლოებით 5%-დან 7%-მდე შეადგენს. მარტო ამ ორ ჰესს დაახლოებით 7% აქვს ქვეყანაში წარმოებულ გენერაციაში კონტრიბუცია. რეკორდული მაჩვენებლის ელექტროენერგიის გამომუშავებაში მნიშვნელოვანი როლი აქვს ტექნოლოგიებს. კომპანიის ინვესტორები და მენეჯმენტი ორიენტირებულია, რომ მუდმივად განახორციელოს ინვესტიცია უახლოეს ტექნოლოგიებში. შუახევის ჰიდროელექტროსადგურში დაინერგა საუკეთესო მონიტორინგის სისტემა, რომელიც დაფუძნებულია რეალურ დროში მონაცემების ზუსტი სენსორული მაჩვენებლებისა და ჰიდრავლიკური კონსტრუქციების, კაშხლების, გვირაბებისა და აღჭურვილობის ანალიზზე. შუახევის ჰიდროელექტროსადგურში დიჯიტალიზაციის პროექტების ინტეგრაციამ მნიშვნელოვანი წინსვლა გამოიწვია შემოდინების პროგნოზირებაში. ისეთი სისტემების გამოყენებაში, როგორიცაა პაუელის შემოდინების პროგნოზირება და თოვლის საზომი კვლევები. პაუელის პროგნოზირების სისტემის დანერგვა, რომელიც ინტეგრირებულია ამინდის მონიტორინგის სადგურებთან, გადამწყვეტი ნაბიჯია ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებაში გაუმჯობესებული ოპერაციული ეფექტურობისთვის. ეს სისტემა იყენებს მოწინავე ალგორითმებს, ისტორიულ 40 წლიან ჰიდროლოგიურ მონაცემებს და სტატისტიკური მონაცემების ანალიზს და შემოდინების პროგნოზირებისთვის, რაც თავის მხრივ უზრუნველყოფს რეალურ დროში ინფორმაციის არსებობას, ეს კი უფრო ზუსტი გადაწყვეტილების მიღების საშუალებას იძლევა. აი ასეთი სისტემები დაიგეგმა შუაგულ აჭარაში. კომპანიის დიჯიტალიზაციის ინიციატივებში თოვლის საზომი კვლევების ჩართვა კიდევ უფრო აუმჯობესებს შემოდინების პროგნოზირების პროცესს. თოვლის დონის ზუსტი გაზომვა 10 იდენტიფიცირებულ სიმაღლესა და პირობებში იძლევა წყლის რესურსების ანალიზის საშუალებას, რაც ხელს უწყობს ჰიდროელექტროსადგურებში შემოდინების ზუსტ გამოთვლებს. დახვეწილი პროგნოზირების სისტემებისა და თოვლის საზომი მონაცემების გამოყენებით ელექტროსადგურს შეუძლია უფრო ზუსტად განსაზღვროს წყლის შემოდინება, რაც ზრდის ელექტროენერგიის წარმოების დაგეგმვის სიზუსტეს.